დაიწყო. ოკეი. ჩანს ხო ისო? კარგით. მოკლედ, პირობა ალბათ უმეტესობა იცნობს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გავიმეორებ, რომ ეს რაღაცა ისტორია აქვს, მაგრამ თავარი შინაარსი რა არის, რომ გვაქვს ეს სამი მოდელი, ალფა, ბეტა და გამა. და ეს თითოეული მოდელი აპრედიქტებს მხოლოდ ორ ცვალს. ან graduates და dropouts აპრედიქტებს alpha, beta შეუძლია graduate და enrolled-ი, ხოლო gamma-ს dropout-ი და enrolled-ი. ანუ ყველა შესაძლო კომბინაცია გვაქვს აი ამ სამი შესაძლო მნიშვნელობის წყვილად. და ჩვენ გვინდა რომ რაღაცნაირად აი ეს არსებული მოდელები ავიღოთ და ეგ არის აუცილებელი პირობა from scratch ვერ დავატრენინგებთ, აუცილებლად არსებული მოდელები უნდა ავიღოთ და რომელიც გვაქვს მოცემული აი ამ model.წერტილი pickle file-ში და ამ მოდელებით თავზე ასე ვთქვათ რაღაცა ისეთი ლოგიკა უნდა დავამატოთ, რომ ავტომატურად გამოვიცნოთ რომელი არის და ცალ-ცალკე ყველა მოდელზე დაპროვტო არ გვეწევდეს, ხო? ხო და ამისთვის ახლა რა მიდგომები გვაქვს? პირველ რიგში გეტყვით რომ გვაქვს სამი მიდგომა. ან ჯერ მაქამდე setup-ს გეტყვით რომ ახლა ეს ანუ solution-ის ფაილი ასე ვთქვათ არსებობდა, ოღონდ მე ჩემებურად შევცვალე რაღაცები და პლუს რაღაცების დამატება მომიწია, რაღაც უცნაურ error-ებს მაძლევდა, იმიტომ რომ 3.14 ვერსიას ვიყენებ Python-ის და აქ ეს კოდი იყო 3.12-ზე დაწერილი და ამ ვერსიებს შორის რაღაცა განსხვავება იყო, ამიტომ არის ეს ნაწილი კოდისიც და ეს ნაწილი ვწერთ. და აქ უშუალოდ კონკრეტული ვერსიების ინსტალაცია მაქვს მითითებული. ხო, და აქ მოდელების ამას ჩაკაულით დეტალურად. ხო, ესე იგი რა ვარიანტები გვაქვს აი ამ პრობლემის გადაჭრის, ხო? პირველი ყველაზე მარტივი რაც ეგრევე მომაფიქრა თავზე როცა ეს პრობლემა წავიკითხე, იყო რომ მოდი რაღაცნაირად სამივე მოდელი დავატრენინგოთ, ეს სამი მოდელი გამოვიყენოთ ინფერენსისთვის და რომელიც უკეთეს შედეგს მოგცემს, რომელიც უფრო რომელ კლასსაც უფრო მეტი ხმა ექნება. მოდი აი ამ ეს კლასი იყოს ჩვენი მიღებული მნიშვნელობა. და ამისთვის ახლა რა გვაქვს? გვაქვს ესეთი ფუნქცია, რომელიც იღებს პარამეტრებად თავად აი ამ data frames, ამ თავად ამ მონაცემებს, იღებს სამ მოდელს, მოდელებს ზოგადად და კლასებს. ზოგადი სახით არის ჩვენ შემთხვევაში ახლა სამი მოდელი გვაქვს და სამი კლასიც არის. და წინასწარვე, ასე ვთქვათ, დაგასპოილერებს თავით, რომ ყველა ფუნქციას აქვს ესეთი პარამეტრები, რომ მარტივი იყოს, მერე გატესტო details. და ახლა ეს ყველაზე მარტივი ფუნქცია რას აკეთებს, რომ ჯერ ვქმნით data frames, რომელშიც გვაქვს სულ 0 ელემენტები და ეს index უდრის xdf ინდექსი, ეს უბრალოდ, ასე ვთქვათ, ზუსტად კოპირებას აკეთებს ამ pandas-ის data frame-ის აი ამ xdf-ის, რომ ზუსტად იგივენაირი ინდექსები ქონდეს, რომ მე მარტივად შევსრულოთ რაღაცა ოპერაციების გამოყენება აი ამ lock ფუნქციით. და აი ეს xdf-ი სად არის განსაზღვრული თუ არ ჭირდება განსაზღვრული? ჯერ არ გვაქვს, ჯერ ეს უბრალოდ ვწერთ ფუნქციას, რომელიც უბრალოდ თეორიულად მიიღებს აი ამ რაღაცა data frames. და უშუალოდ აი მაგ df-ს ჩავაწოდებთ აქედან, ხო? აი მოდი შემისგან დამოვიწყდა, გვაქვს სამი training ფაილი, სამი CSV ფაილი, გვაქვს train data, რომელშიც მოცემულია როგორც მონაცემი, ასევე პასუხი, ანუ ამ სამიდან რომელი კლასი არის, გვაქვს test data, რომელშიც ეგ პასუხები არ გვიწერია, ანუ graduate არის enrolled to dropout-ი და გვაქვს კიდე ერთი ფაილი, რომელშიც მარტო სწორი პასუხები გვიწერია. და რა თქმა უნდა, ამას გამოვიყენებთ შემდეგში პასუხების შესადარებლად. მაგრამ ესენი უბრალოდ, ასე ვთქვათ, მოცემულია იმისათვის, რომ ამ შემთხვევაში დავაიმპორტეთ, გვაქვს უბრალოდ მონაცემი. ეხლა ჩვენ შევეცდებით, რომ დავწეროთ სამი მეთოდით ამ მოცემის ამოხსნა, ოღონდ ჯერ დავწერთ ზოგადად, რომელები ვითომ რაღაც ნებისმიერ data frames იღებდეს. და მერე უშუალოდ აი ამ კონკრეტულ training data-ზე და test data-ზე გამოვიყენებთ აი ამ ჩვენ ფუნქციებს, რომ ეს ზოგადი არის და არა კონკრეტული არგუმენტი. არის კიდე კითხვა? კარგით. მოდი აქედან გავაგრძელებისო.
ხო, მოკლედ, ესე იგი, ახლა ვოუცი რა გვაქვს? ვოუცი გვაქვს ესეთი მასივი, Pandas data frame, რომელსაც აქვს ზუსტად იმდენი row, რამდენიც ექნება აი ამ ჩვენ data-ს და 3 კლასი. უბრალოდ კლასების რაოდენობის კოლმნები, ხო? იგივე სახელებს არქმევს, იმიტომ რომ მე აქ ლამაზად გამოვიყენოთ და აი მაგას ნახავთ ახლა ზუსტად რას შევით. კარგით. ეხლა რაც შეეხება ზედა for loops და რომელშიც გვაქვს შეიძლება ერთი შეხედვით ცოტა ესეთი უცნაური ჩანაწერი. class I, class J, ამ ესენი ფრჩხილებში, მოდელი და model.წერტილი items. და ეხლა ეს რატო გვიწერია? პირობაში გვეწერა, რომ მოდელი გქონდა მოცემული ეგეთი სახით. აი, წუთი მგონი. ჩანს არ ვიცი. ხო, მოკლედ აქ დავპრინტოთ მოდი და გამოჩნდება აი ბაუშებს გამოჩნდება. ხო, აი ესეთი სახით გვაქვს ეს მოდელები მოცემული. გვაქვს ეს წვილი პირველი, რომელიც არის ერთი მნიშვნელობა, მეორე მნიშვნელობა. ანუ ეს გეუბნება, რომ ამ მარტო ამ ორ მნიშვნელობას აფრედიქტებს ეს მოდელი. ეს მოდელი შემონიშნოთ. პოზიტ მარმინული მოდელი. ხო. ხო. ესე გავუშვათ პარემ. ხო, აი ნახეთ, ამას გამოიყენებს მე ეს model.წერტილი items ისეთ რაღაცას აბრუნებს, ხო? Dictionary-ს აბრუნებს, რომელიც key-ები არის ტუპლი, აი ამ შესაძლო მნიშვნელობების, ანუ ორ ელემენტიანი ტუპლი არის, რომელშიც არის პირველი მნიშვნელობა და მეორე მნიშვნელობა, რასაც ვაფრედიქტებთ. და აი ამ key-ის მნიშვნელობა არის ეს თავად ეს მოდელი, რომელიც მოგვაწოდეს, ხო? ეს ჩვენ არ დაგვიტრენინგებია, ის იყო მოწოდებული უკვე. და ზუსტად ეხა ეს ხაზი მაგას შვება. აი ეს ნაწილი. რომ ვიღებთ ერთ კლასს, ვიღებთ მეორე კლასს, ანუ ეს ტუპლიაც არის და მოდელი. ეხა აი მოდელს ვიყენებთ, ამ თუ გახსოვთ scikit-learn-ის თითქმის ალბათ ყველა მოდელს აქვს ფუნქცია predict, რომელშიც ჩავაწვდით ან data frames, ან number arrays, ან ერთ ელემენტს თუ გააჩნია იმპლემენტაციას, წესით ყველას უნდა საფრთხდეს და თითოეული მათგანისთვის აქ რაც წერია ამ შემთხვევაში ხო, ამ data frame-ის თითოეული row-ისთვის გაგვუკეთებს predictions. ანუ მოგცემს აი ეს რაღაცა x რომ მივიღოთ, ეს რაღაცა row რო ჩავწოდოთ, მაგის prediction რა იქნება. აი მაგალითად შევხედოთ data-ს. ხო. ეს არის training data, ხო? და ამ training data-ში ჩვენ ახლა რა გვაქვს? ეს რამდენიმე column-ი და ბოლო გვაქვს target-ი. საბოლოოდ ისე ვიზამთ, რომ ეს target-ი ცალკე დავტოვოთ და ეს არ ჩავაწოდოთ x.df-ში ეს არ შედიოდეს. მაგრამ ნუ შევხედოთ 1 2 3 4 5 6. აი ამ პირველ 6 columns შევხედოთ, ხო? და გვაქვს 1415 row. ნუ 17. 17. ეხა ეს predict-ი აქ რაც გვაქვს ერთდროულად, ეს ანუ prediction-ი ერთდროულად მოიცავს ყველა აი ამ მონაცემისთვის, ამ 6 column-ის და ამ 1416 row-s შედეგს და როგორ მოიცავს თან. row 0, ანუ ეს არის index 0, ამიტომაც დავწერეთ ეს ხაზი. აი ინდექს xdf-ს ეცოთი, მგონი რაღაცას უნდა შემოსვლა. შემოსვლია. ცოტი, ხო. დია. ხო. და აქეთ ახლა რა შევით, ერთი გამიმოვარდ კიდევ ერთხელ, აი ამ predict-ის შემდეგ რა გვაქვს? გვაქვს თითოეული 1416 row-სთვის და 6 column-ისთვის გვაქვს prediction-ი. და საბოლოოდ აი ამ prediction-ების ზომა ჩავსტებოდიში. ესე იგი თავად აი ესე იგი ესე დავწეროთ, მაგრამ shape xdf-ი ეს ხომ უდრის 1416 6. იმიტომ რომ target variable არ გვაქვს. და მე როცა აი ამ prediction-ებს გავაკეთებთ, ამ prediction-ების ზომა რა იქნება? იქნება ისევ 1416 row, იმიტომ რომ გვაქვს ამდენი entry და ერთი იქნება output, რომელიც იქნება ან graduate-ი, ან რა ქვია, dropout-ი, ან enrolled-ი. ნუ მოდელის prediction-ის მიხედვით, ხო? კარგი. ეხლა დავუშვათ ეხლა ეს მოხდება სამივე მოდელისთვის, ხო?
ეხლა სამივე მოდელისთვის რა შობა ეს ჩვენი შიდა for loop-ი. იღებს index და prediction-ის მნიშვნელობას. იმიტომ რომ მარტო prediction-ებს კი არ გადავუყვებით prediction-ებსა და index-ებს. და ეხლა ეს რა გვინდა? იმიტომ რომ ეს lock ფუნქცია, რომელიც არის pandas-ის ფუნქცია, ხო, ან ნებისმიერ pandas-ის data frame-ის lock შეგვიძლია დავწეროთ lock და ეხლა ეს იღებს კვადრატულ ფრჩხილებში ორ არგუმენტს. ერთი არის index-ი, ანუ მე რამდენი row-ზე გვინდა, მოქმედება manual-ი იქნება 123 იქნება თუ რაც იქნება და აი ამას ვაკეთებთ ზუსტად index-ის ჩაწოდებით და მეორე იქნება column-ი. ანუ მაგალითად, ეხლა ეს ჩანაწერი ჩვენ გვეუბნება, რომ manual row და მესამე, ანუ 0-დან ახლა თulit მე-4 column-ში შემიცვალე მნიშვნელობა გახადა სიტყვაზე 5. ნუ ამ შემთხვევაში ზუსტად ეს რახან მივუთითებთ აქ, რომ column-ები აი ამ vote-ების data frame-ის უდრის კლასებს, მაშინ ჩვენ შეგვიძლია რომ უშუალოდ აი ამ კლასის სახელი აი აქ რაც იქნება, class I და class J, ესენი გამოვიყენოთ. აი ამ column-ებად. ანუ ახლა რა მოხდება ამ ხაზის შემდეგ? პირველი ხაზის შემდეგ. ნუ შემოდივართ, რა თქმა უნდა, for loop-ის სხეულში და ეხლა რა ხდება? თუ prediction-ი არის 0, ეგ ნიშნავს, რომ აი ამ ორი მოდელი, ამ ორი კლასიდან ეს კლასი ხო ტუპლი რო არის, ეგ ხო ნიშნავს, რომ სორტირებული, ანუ მიმდევრობას მნიშვნელობა აქვს. ანუ აქ ესე იგი A B არ უდრის B A-ს. ხო? და ანუ ესე იგი ეს მოდელი ისაა დატრენინგებული, სამი მოდელი რომელიც მოგვაწოდეს, რომ 0-ზე თუ prediction-ი არის 0-ის ტოლი, ესე იგი დავაპრედიქტეთ, რომ A კლასი იყო. და თუ prediction-ი არ არის 0, ანუ 1-ის ტოლი თუ არის, მაშინ არის B. და ანუ აქ ვიქცევით შესაბამისად, ხო? ანუ ორივე შემთხვევაში იმავე ინდექსს მივწოდებით და მივწოდებით ზუსტად იმ შესაბამის კლასს, რომელიც ჩვენ დავაპრედიქტეთ. და აი ამ კლასის მნიშვნელობას ერთით ვზრდით. ეხლა რატო ვაპლუს ტოლებს და არ ვწერთ უბრალოდ ამას. რადგან ჩვენ გვაქვს სამი მოდელი და სამივე მოდელისთვის გვინდა რომ გადავუაროთ აი ამ votes, ეს votes სამივე მოდელისთვის საერთო იქნება. სამივე მოდელისთვის გადავულით და თუ სიტყვაზე პირობითად გვაქვს, მოდი ესე დავვქოთ, alpha, beta და gamma ხო იყო? A, B და C მოდელები. ხო, თუ ამ დააპრედიქტა რაღაცა, მაგალითად A-predict, ну ეს არის სინტაქსი, მაგრამ სიტყვაზე მე-16 row-თვის. ამისთვის დააპრედიქტა, რომ კლასი არის, მოდი ნახოთ რების გვაძლევენ alpha და beta და gamma ზუსტად. ხო, graduate, dropout, graduate enrolled და dropout enrolled, ხო. ამან თუ დააპრედიქტა, რომ ეს არის graduate, მერე beta-მ რო დააპრედიქტა იგივე row-ისთვის, რომ არის graduate და C-მს ამას უბრალოდ graduate აღარ ქონდა, მას მარტო enrolled და dropout და ამას სიტყვაზე დააპრედიქტა რაღაცა enrolled. ეხლა კი რა გამოდის? რომ აქ რო ჩამოვდივართ, ამ for loop-ში შემოვდივართ რა, რადგან ამას და B-მას დააპრედიქტეს graduate, მაშინ graduate-ის count-ი გახდება 2-ის ტოლი. ესო დაგვეწერა ჩვენ უბრალოდ უდრის 1-ს, გამეორდებოდა ხო იგივე, ანუ ვულთ ისევ ერთი მინიჭებოდა და ანუ majority votes ვეღარ გავაკეთებდით, უმრავლესობით ვეღარ ავირჩევით, ანუ არასწორად იმუშავებდა. ამიტომ ზრდით რაოდენობას 1-ით. კი ბატონო და ბოლო სასაცილოები თუ აი ამ for loop-ის გადავლის მერე არის ეს index max-ი ფუნქცია, რომელიც ეხლა რას აკეთებს? ორი ძირითადი არგუმენტი არის axis-ი, რომელიც მნიშვნელობაც არის ხოლმე, ან ორი განზომილების შემთხვევაში axis უდრის 0, ან axis უდრის 1. ეხლა რა განსხვავებაა? ეხლა მაგალითად მოდი დავპრინტოთ რაღაცა მასივი. რაღაცა ისეთი გავაკეთოთ ესეთი data frame-ი რო გქონდეს, ან data frames რატო ვიზუალიზაციას გავაკეთებ უბრალოდ ამდენი რა ვიტყოთ 1 2 3 4 5 6 და აი იყოს ეს 7 8 9-ს.
მოდი ლისტი მაინც მომასწრე. ხო. ეხლა რა ხდება აქ? მოდი. ის გავხარ. ეხლა დიახ. არა ვკითხა. ხო, მოკლედ ეხლა რა ხდება? ჩვენი ეს ლისტი შედგება ეს ანუ ორგანიზებლებაში წარმოვიდგინოთ, ეს ხო განლაგდება. და ეხლა რა ხდება? აქ ის უდრის 0-ის შემთხვევაში ჩვენი მასივი, ჩვენი ფუნქცია ადგებოდა და აი ესე ჩამოუყვებოდა სვეტებად, ასე ვთქვათ, წარმოვიდგინეთ და აირჩევდა უდიდეს მნიშვნელობას. ხოლო და ნუ ეხლა ეს ჩვენს შემთხვევაში არაფერს არ გვაძლევს, იმიტომ რომ უბრალოდ გვეუბნება, რომ აქ რო დაგვეწერა აქ ის უდრის 0-ს, გვეტყოდა, რომ რომელი როუსთვის გვექნება ყველაზე თითოეული კლასი რომელ როუსშია ყველაზე ხშირად დაფრინკტებული. ანუ ეგ არაფერს არ გვაძლევს ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ხო? იმიტომ რომ ბევრი კლასი იქნება, რომელსაც ორი prediction იქნება და თითოეული კლასისთვის რამდენიმე ვარიანტი არის. ანუ ეგ არაფერს არ გვაძლევს ჩვენ აბსოლუტურად. ჩვენ გვჭირდება, რომ ესეთ ხასხას გავყვეთ და ხასხას რომელ column-ში არის უდიდესი მნიშვნელობა, ხო? ანუ აი მოდი ისევ ჩვენი მაგალითისთვის უფრო ადეკვატური გავხადოთ. ეს უცნაური შემთხვევაც ხონდეს. და მოდი ესე იყოს. ხო, და ეხლა ეს მაგალითად ეხლა ჩვენი მაგალითისთვის საკმაოდ მისაღები ვარიანტია. და ეხლა რა მოხდება? რომ აი ამ predicted class-ებს რო გავაკეთებთ რა, აი ამ idx max axis უდრის 1-ს რო გამოვიყენებთ, შეხედავს row-ებად, ესე და რომელ ინდექსზეც არის ყველაზე მაღალი მნიშვნელობა, ანუ აი ამ პირველი row შემთხვევაში მეორე ინდექსი, ხო, რა ხან 0-დან იწყოთ 100-ს, ხო? ამ ინდექსს რომელი კლასით შეესაბამება, რომელი column-იც, ის იქნება, ესე იგი, ყველაზე რეალური კლასი და მაგას დაგვიბრუნებს. ეხლა ამ შემთხვევაში სავარაუდოდ ეს უკვე index max-ის შიდა იმპლემენტაციაა დამოკიდებული, როცა თანაბარი არის სამივე კლასს და რა თქმა უნდა, ხა თეორიულად შეიძლება ხო ეს მოხდეს. ამ შემთხვევაში სავარაუდოდ ეს დაგიბრუნოთ პირველ ისეთ ელემენტს, რომელზეც ეს ყველაფერი გიკმაყოფილება, ანუ აი ამას. რადგან თანაბარი prediction-ი აქვს, დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ამისთვის მაინც index max-ის შიდა მუშაობას უნდა შევხედოთ. მაგრამ მთავარი იდეა არის ეს, რომ axis უდრის 1-ს რო უწერთ, შეხედავს თითოეულ row-ს და რომელი ელემენტისთვისაც არის მაქსიმალური მნიშვნელობა, რომელ column-შიც ზის მაქსიმალური მნიშვნელობა, აი მაგ column-ს აგვიბრუნებს, იმიტომ რომ ესე იგი ითვლება, რომ მაგ კლასს მიენიჭა ყველაზე ხშირად სწორი პასუხი. სწორედ ყველაზე მეტჯერ ეგ კლასი დაფრინკტდა, იმიტომ ეგ არის ალბათ რეალური კლასიო და მაგას დაგვიბრუნებს ეს ფუნქცია. პრინციპში პირველ მეთოდს მოვუჩით და თუ რამე კითხვები აქვთ, ისმენთ, ხო? კი, მგონი. ჩატში ხო არ კითხები ცოტი? აქ predict-ის მაგივრად predict probe გვექნა არ ეჭობა? აი, ზუსტად ეგ არის შემდეგი მეთოდი, რომელსაც ალბათობებს ასე ვთქვათ, ვაქცევთ ყურადღებას, აი ზუსტად ეგ არის, მაგასაც კაი კითხვა იყო, მაგასაც ეს ჩავალთ ახლა. ჩატში ვამოწმებ. კითხვები. კი ბატონო. არ გითხრა. თუ პირველ მეთოდზე აღარ კითხები, გადავიდეთ შემდეგ მეთოდზე, რომელიც როგორც ახლა ახსენეს უკვე predict probe-ზე არის დაფუძნებული. აქაც უბრალოდ იგივენაირი ინიციალიზაცია არის, confidence score-ები ქვია უბრალოდ ამ შემთხვევაში და არა vote-ები, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ მივაქცევთ ყველგან ალბათობებს. ეხლა რას ვუწამთ? ნუ აქ ეს უბრალოდ იგივე ნაწილი არის, განსხვავება ეს არის, რომ predict probe-ს ვიყენებთ, ხო?
და predict proba თუ გახსოვთ, გიბრუნებთ massives, რომელიც გეუბნებათ, რომ აი ამ რა არის იმის ალბათობა, რომ ეს კონკრეტული ელემენტი ყოფილიყო ჩემი prediction-ი. ანუ მაგალითად, თუ დაგვიბრუნა მან ну ახლა ორ მაგი მოდელი ყო ხო მარტო ორ მნიშვნელობას აქვს predict-ს, ხო ესეთ რაღაცას ხო და გვიბრუნებდა სიტყვაზე. ეხლა ეს რას ნიშნავს, რომ ეს იყოს სიტყვაზე graduate-ი, ეს იყოს enrolled-ი და ეს იყოს dropout-ი. მოდელი არის 70%-ით დაწუნებული, რომ ჩვენი პირველი მოდელი არის 70%-ით დაწუნებული, რომ ჩვენი ეს ამ კონკრეტულ როულს შეესაბამება graduate-ი. 30% არის დაწუნებული, რომ ეს არის enrolled-ი. და 0 აქვს, იმიტომ არის, რომ მარტო ორ ალბათობას ორ კლასს გვიპრედიქტებს და სამს ვერ. ნუ ახლა ეს ერთი კლასის მაგალითია, ხო? მეორესთვის შეიძლება არ მახსოვს ახლა მეორე რას აბრუნებს, მაგრამ რომელ ორს, მაგრამ მოდი პირობითად ესე ვქნათ. 6 0.0 და 0.4 და ბოლო მოდელი იყოს შუაზე, ესე. ეს უკვე იქნება 0.0 0.5 და 0.5. და ეხლა აქ რა ხდება? დავუშვათ ერთ სამივე მოდელმა, ანუ ამ დაგვიბრუნა ეს. B-მ დაგვიბრუნა ეს. და C-მ დაგვიბრუნა ეს. ეხლა მოდი გავყვეთ შიდა for loop-ის ლოგიკას, ხო? მოდი ისიც გავითვალისწინოთ, რომ ეხლა ამ შემთხვევაში ეს პრობა, ну, ზოგადად ყველა prediction-ის მასივია, მაგრამ თითოეულ prediction-ს გავყვეთ რა. ეხლა ვართ სიტყვაზე ამ მოდელზე. და ამ მოდელმა ეს დაგვიპრედიქტა. ეხლა რა შემოწმდება? თუ prediction-ი, ანუ პრობაი, რომელიც არის ეს, მეტია მაგამდე რაც იყო confidence score-ის მასივში, იმავე row-ისთვის, იმავე კლასში, მაშინ ვაპდეითებთ. მაგრამ და ამ იგივეს ვუკეთებ ზუსტად prop.j-საც, ხო? და ეხლა ეს რაში გამოგვადგება? ეხლა ვნახავთ, აი ამ მაგალითს რომ გადავუყვეთ ხელით. მოდი ჩავთვალოთ, რომ აქედან გამოვიდით, უკვე for loop-ი ყველაფრისთვის გაირანა და ისევ ამ მაგალითს დავუბრუნდეთ, ხო? და აი ამ რაღაც კონკრეტულ row-ს. სიტყვაზე ეს იყოს row 64. და ეხლა რა სურათ ვიქნება ჩვენ row 64-ზე, როგორ დავაპდეითდება დროთა განმავლობაში. პირველ ჯერზე მარტო დაგვიპრედიქტებს პირველი ორი კლასისთვის, ხო? 0.7, 0.3 და 0.0. ახლა ესეც რატო ხდება? იმიტომ რომ ეს 0.7 და 0.3 მეტია ამ საწყის მნიშვნელობამ 0.0-ზე. ანუ რაღაცა მთლიანად ეს მასივი თავიდან ხო გახსოვთ, რომ 0.0 იყო, ამიტომ ახლა ბოდიში რომ შემოვა, აქ ეს condition-ი დაკმაყოფილდება და დააპდეითება probability. ეს პირველი იტერაცია. ეხლა რა მოხდება შემდეგზე? ეს იყო ამ მოდელისთვის. ეხლა შევედით ბეტა მოდელისთვის. აქ გვაქვს დაპრედიქტებული პირველი და მესამე კლასები, ხო? ანუ ეს არის prob-i, ეს არის prop.j. შემოწმა 0.6 0.7-ზე მეტი არ იყო, ანუ აი ეს 0.6 არ არის, ან 0.7-ზე მეტი. ამიტომ ეგ არ დააპდეითებულა, ანუ ეს დარჩა იგივე. ну, ამას вообще არ ამოწმებს, იმიტომ რომ ამას არ პრედიქტებს, ამიტომ რჩება ისევ ეს 0.3. და ხა მოდეს ბოლოს. ეს არის prop.j. თუ prop.j მეტი არის მის ინდექსზე, რაც ეწერა 0.0, მაშინ ეს განახდება. 0.4. და ბოლოს მესამე მოდელის რო იგივე როუს დაბრუნდება, ხა ეს რას ხედავს? პირველ საერთოდ პირველ მოდელს აღარ აპრედიქტებს, ამიტომ აქ დარჩება 0.7. მეორეს უყურებს და არის 0.3 და მაგ 0.5 მეტია და განვაახლებთ. და მესამეს თვალსაც უყურებს, ანუ prob.i იყო ეს, რომელიც შედარდა ამასთან და prop.j არის ეს, რომელიც დარდება ამასთან. და ნუ აქაც ისევ მეტობა აქვს, ამიტომ განახდება ეს. შესაბამისად, აი ისევ აქ ჩამოვალთ, ისევ ამ index max-ის შემთხვევაში, ეს index max-ი ხო გვაჩვენებს, რომ ეს 0.7 არის ყველაზე დიდი რიცხვი აი ამ მთელ row-ში, ხო?
ამიტომ 0.7 რომელ კოლონსაც მიეკუთვნება, ეს კოლონი იქნება აი ამ predict class-ის შედეგი. თან მსგავსი ასე ვთქვათ ალგორითმი არის აი ამ წინასთან შედარებით. უბრალოდ აქ predict-რობას ვიყენებთ და ალბათობებს ვანაცვლებთ. აქ კიდე უბრალოდ counts ვზრდით. მოდი არ დაკა სპოილერებთ იმაზე, რომელი უკეთესი მოდელი იქნება იმ მეტრიკით, რომელსაც ჩვენ მე შევადარებთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ცხადია, რომ ეს ორი მეთოდი ძალიან გავს ერთმანეთს, რასაც მესამე მიდგომაზე ვერ ვიტყვით და სანამ აი ამ ბოლო მიდგომაზე გადავალ, მაგამდე მინდა რომ თუ რამე კითხები გაქვთ, მოვისმინო. კარგით. ხო. ეხლა გადავარ ბოლო ასე ვთქვათ, ბოლო ამოცანაზე. ჩატში კითხვა დაწერეს. კი ბატონო, ეხავე. რო ავჯამოთ არ ჯობია. ეს აჯამოა, ალბათობების აჯამოა? ხო, მაგრამ მე ხო გამოდის, რომ შეიძლება ალბათობა დაждდეს, რომ 1-ზე მეტი არის და მაგაზე ერთი ფორმალურად ვერ იმსჯელებ. იმიტომ რომ არასდროს ნიშნავს, რომ ალბათობა 1-ზე მეტი არის. რა მათემატიკაც საგნების მე გამივილია, 2 რამე რაც არ შეცვლილა. სკოლის მერე არის ის, რომ 0-ზე გაყოფა არ შეიძლება არსად და ალბათობები 0-სა და 1-ში უნდა იყოს და შეიძლება შეიძლება. ხო, ამიტომ აჯამოა თლად ეგრე პირდაპირ არ გამოდის, ხო? შეიძლება ეგეც დავწეროთ, თუნდაც მე ეგრეც გავტესტოთ იგივე მოდელი. რა საშუალოება? 0.7 დამატებული 0.6 საშუალო დავსვათ? ხო. რა თქმა უნდა, მაგისაც შეიძლება გასაშუალებით დაждდება უჭველი 0-სა და 1-ს შორის, მაგრამ ნუ ეგეც ერთ-ერთი მიდგომა, კი, თავისთავად შეიძლება. მოდი, ეხლა მესამე მეთოდი ავხსნათ. და მე როცა ჩავალ შედეგების შედარებაზე ამ ფუნქციას სამჯერ გადავაყოფილებ, ერთგან უბრალოდ დავჯამავ ყველა ალბათობას. და ერთგან კიდე გასაშუალებას გავაკეთებ. და ვნახოთ რა გვიჭდება. მოდი ამას ეხლა გადავაყოფილებ. პრინციპში რაღაც დაველოდოთ და. так. Просто უწეროთ და დავამატოთ კიდე ერთი რომელიც იქნება ის confidence score-ებზე აი თვითონ თითოეული იმაზე გიწერიათ რომ სამ ალბათობას აბრუნებს და ანუ თითოეული მოდელი აბრუნებს რეალურად ორ ალბათობას და კი ეგ ვიზუალურად მასქანი რა ქვია უბრალოდ ვიზუალური ასე ვთქვათ ჩანახატისთვის დავტოვე ესე თორე ხო მართალია თითოეული მოდელი მარტო ამ მოდელი მარტო ამორს დააბრუნებს მე ეს მარტო ამორს და ეს მარტო ამორს უბრალოდ ეს რეალურად შეგიძლიათ ეგრე შეხედოთ რომ ეს აქ რაც დავწერე თითოეული მნიშვნელობა არის ერთი row აი ამ confidence score-ის data frame-ში და მათ სამი მნიშვნელობა არის უბრალოდ ეს თითოეული მოდელი მარტო ორს დააპდეიტებს თუ საერთოდ დააპდეიტებს მაქსიმუმ ორს დააპდეიტებს მოკლედ კარგი მინდა ხო ეხლა მესამე მიდგომა რაც ნუ ყველაზე კომპლექსურია მაგრამ ჩემი აზრით ცოტა აი ესეთ რაღაცას ელოდნენ რომ გაკეთდებოდა იმიტომ რომ ყველაზე მეტი რაღაც იცოდნა საჩვენებს და თან ყველაზე ესეთი ლამაზი ამოხსნა შეიძლება ითქვას ისინი უფრო მარტივებია ბევრად მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს საინტერესო ამოხსნა ნამდვილად ხა ამაზე ცოტა მეტი და დაგჭირდება კარგით, მოკლედ, ჯერ მაინტერესებს ეს მოდელები თუ ანუ არ ვიცი თქვენ რა გაიარეთ, ამიტომ გეკითხებით logistic regression-ი, k-nearest neighbors-ი და decision tree-ი თუ გაიარეთ. დე. ძალიან კაი. კაი, მოკლედ ესე იგი პირველი ახაც ვაკეთებთ არის train test split-ი, ხო? და ნუ reproducibility-ის გამო random state 42-ს უშვებთ სტანდარტული test size-ით და stratify-ს ვაკეთებთ ბოლო row-ზე training data-ს, იმიტომ რომ მოდი თან გავხსნით პირდაპირ. Training data-ში ბოლო column-ად გვაქვს მაინც ეს რეალური მნიშვნელობები რა, რაც column-ებს ამ row-ში შეესაბამება. და მაგის მიხედვით ვაკეთებთ stratify-ს, რომ
მეტნაკლებად დაგვიბალანსდეს ჩვენი მონაცემები. ხო, აქ რასაც ვაკეთებთ არის, რომ iLogs ვიყენებთ, რომელშიც ახლა აქ აბსოლუტურ ინდექსებს უწერთ რა. ანუ აი logs-ა და iLogs შორის განსხვავება ცოტა ისეთ საკითხია რა, ახლა რო გიხართ, რომ ოდესმე თან კვიზის გარდა და რაღაც ეგეთის გარდა ოდესმე გამომეყენები არა, მაგრამ იმიტომ რომ ძირითადად სადაც რო ხდებით, ინდექსები უმეტეს შემთხვევაში არის რიცხვები, ანუ 0-დან გადანურული სადღაც არის, თუ მე რაღაცა ოპერაცია არ შეგიცვალოთ. და ეხა აქ iLogs რო ვიყენებთ, აუცილებლად რიცხვები არის ინდექსები. და ეხა ეს რას გვეუბნება ეს სინტაქსი? მძიმის მარცხნივ გვეუბნება, რომ ყველა რო წამოიღეო და მძიმის მარჯვნივ გვეუბნება, რომ ბოლო კოლუმნის გარდა ყველა კოლუმნი არის ეს ჩვენი პირველი არგუმენტი, რაც მერე x-train-ი გახდება. x-train-ში და x-test-ში გახდება უბრალოდ, ხო? მერე ეს არგუმენტი მარტო იმას გვეუბნება, რომ ყველა რო წამოიღე, ოღონდ მარტო ბოლო კოლუმნიო. და ნუ დანარჩენები პრინციპში ახსენით რა თანაფარდობით გავსფრითოთ reproducibility-ისთვის 42 და stratify-ით balance-ისთვის. ხო, ეხლა რა გვაქვს ჩვენ? ეხლა გვაქვს ჩვენ 3 ფუნქცია. და ეხლა ეს ფუნქციების ფამილიურობით გავარჩევ. პირველი არის, რომ კიდევ ერთხელ მოდის meta classifier-ი შუაშია. ამ მესამე მიდგომის აზრი არის ესეთი რაღაცა, რომ ჩვენ ხო გვაქვს ეხლა 3 დატრენინგებული მოდელი. და მოდი ამ 3 მოდელის თავზე კიდე დავაშენოთ ერთი მოდელი, რომელიც input-ად მიიღებს აი ამ წინა მოდელების prediction-ებს და მაგის მიხედვით თავისით მიხვდება რა დაპრედიქტოს რა. აქამდე ხო ჩვენ ხელით უწერდით ლოგიკას, რომ აი majority იყოს ან რაღაცა ამ ალბათობის მიხედვით. და ეხა ამათ თავზე აი ამ 3 მოდელის თავზე კიდე დავატრენინგოთ რაღაცა მოდელი, რომელიც გვეტყვის თავის პასუხს. ხო და მაგას ვიძახით meta classifiers, ამ თანაში ეგრე ქვია. რომ იმ 3 საწყის მოდელზე, რომელიც მოგვაწოდეს, მაგის თავზე რომ დავადგათ კიდევ ერთ classifier-ს, ამას ქვია meta classifier-ი. და ეხლა რას აკეთებს, რომ ეს პირველი არის, რომ იღებთ არგუმენტად აი ამ feature-ებს და train data-ს. ეს modelsi და random state-ი სიმართლე გითხრათ, ანუ ეს ფუნქცია მომაწოდეს, ჩემი დაწერილი არ არის და არც modelsi და ანუ ესენი უბრალოდ redundant ცვლადები იყო, შეიძლება ესე აღიქვათ, რომ რეალურად არ ვიყენებთ ამათ. ეხლა რასაც ჩვენ აქ ვაკეთებთ, არის რომ ვიყენებთ აი ამ არსებულ meta classifiers, რომელიც ჩათვალეთ რომ გვაქვს და ამაზე fit-out არსებულ მონაცემებს რა, არსებული train data რაც გვაქვს და არსებული ამ train data-ისთვის target variable რაც გვაქვს რა. ანუ კლასიკურად მოდელს fit-out არსებულ data-ზე. და აი ამ დატრენინგებულ მოდელს გიბრუნებს, ამ დაფითულ მოდელს გიბრუნებს. შემდეგი ფუნქცია არის რომ ეს meta feature-ები რაც არის, ანუ ეს meta column-ები დააგენერიროს. აქაც ახლა გვქონით serial data frames, რომელიც ინდექსიც იქნება აი ამ ჩვენთვის არსებული data stole-ი. და ისევ გადავუყევით ამ მოდელებს. ისევ ვაპრედიქტებთ მოდელის ალბათობას, ალბათობებს ვიღებთ უბრალოდ, რაც მოდელმა დააპრედიქტა და ეხლა რას ვაკეთებთ? გვაქვს 3 კოლუმნი საბოლოო ჯამში რა. ანუ 3 კი არა, 6 გამოდის, მაგრამ ეხლა რას ვაკეთებთ? ანუ ეს უბრალოდ გზელი სახელია იმისთვის, რომ კარგად გავარჩიოთ და ვექნება მოდელი A versus მოდელი B და მოდელი A-ს ალბათობა. მოდელი A, მოდელი B, B-ს ალბათობა. და ასე განმეორდება AC-ისთვის და BC-თვისაც. და ეხლა ეს ხაზი რასაც შვება არის, რომ აი ამ კონკრეტული კოლუმნისთვის, რომელშიც გვაქვს, რომ აი ეს მოდელი რო ავიღოთ, რომელიც აი ამ ორ კლასს ადარებს რა, მაგ ორი კლასიდან პირველის ალბათობა რისი ტოლია. და ნუ როგორც გახსოვთ ეს მოდელები, ეს ორიგინალი მოდელები ისე არის მოცემული, რომ nolls-ზე გიბრუნებენ, manual columns-ზე გიბრუნებენ კლას I-ს ალბათობას და პირველზე გიბრუნებენ კლას J-ს და მაგიტო არის ეს, რომ ყველა row-ისთვის მარტო manual column-ი, ყველა row-ისთვის მარტო პირველი column. და აბრუნებენ აი ამ საბოლოო meta features, რომელშიც გვექნება ეხა ეს რამდენი data frame-ის რამდენი row-ს აქვს მაგდენი, ანუ shape იქნება ესეთი. Shape meta features არის length x data frame-ის
ეს 6-ზე. იმიტომ რომ ეს 6 არის 2-ჯერ მოიცა კიდე წვეწველება ჩავსვათ. B C და BC. შეიძლება ახლა. ხო. და ამის გამო გვექნება ესეთი ზომის, ანუ ამ ზომის იქნება ამის აუთპუტი. და ეხა უკვე ბოლო რაც არის. ბოლო ფუნქცია, რომელსაც აქ განვასაზღვრავთ, არის რომ დავაფრედიქთოთ ახლა აი ამ meta learner-ებით. ვიღებთ ისევ data frames, რომელიც prediction-ის გვჭირდება, იმ სამ მოდელს, რომელიც თავიდან გვაქვს და meta classifiers, რომელიც ჩვენ უნდა ავარჩიოთ. და ახლა რა ვშვებით? ამ ფუნქციას ვიყენებთ, რომ დავაგენერიროთ feature-ები. ამ ფუნქცია ამ data frame-ით დამოდელებით და მერე ვაკეთებთ ამ ინდექსით ისევ ამ ინდექსი ძალიან მოგწონს. ამ ინდექსით ვაკეთებთ data frames, რომელშიც გვექნება row-ებად აი ესენი. ახლა ეს რა არის? ეს meta classifier, რომელიც ავიღეთ, ეგრო დააფრედიქტებს აი ამ feature-ებზე რა. აი ამ დაგენერებულ feature-ებზე. მაგით ალბათობებს, ხო? ანუ საბოლოო ჯამში ხა ჩვენ რა გავაკეთეთ? გავაკეთეთ ფუნქციები, რომელიც მიიღებს რაღაცა meta classifiers, რომელიც ჯერ არ გვისაზღვრავს. მაგას fit-out data-ზე, რომ advocacy prediction-ები დაგვიბრუნოს, მაგისით გვგენერებს სპეციალურ column-ებს, meta feature-ებს, რომ ალბათობები შეფასდეს და მოდელი ფუნქცია, რომელსაც ამას ყველაფერს ვაპრედიქტებთ. და ახლა შეიძლება ცოტა ბევრი არის გადასახარშად. თუ რამე კითხვა გაქვთ, თქვენත් ახლა დამისვით და მე ჩავყვეთ უშუალოდ აი როგორ ვიყენებთ ამას. ჩატზე გადავამეორე. ახლა ნახე ბოდიში ანდრიას მე რა უბრალოდ ის შევხედოთ ხო. აი გადაურით და ნახოთ რა იქნება. კარგი, ამაზე თუ ეხლა რა კითხვა, მოდი შევხედოთ აი ამ რაღაც use case-ას ვთქვა. მაგრამ ვაკეთებთ აი ამ meta learner-ების ესე ვთქვათ collections. რომელშიც ისე ეს ნაწილი ჩემი ნაწილი არ არის, ამიტომ უშუალოდ ეს კონკრეტული რიცხვი რატო ჩასვეს არის უბრალოდ ჰეურისტიკ რა. და ახლა ამ meta learner-ების მასივში რას ვაკეთებთ? ვატრენინგებ ვიღებთ მოდელებს, რომელსაც ვაწვდით კონკრეტულ პარამეტრებს, გვაქვს k nearest neighbor-ისთვის, რომელსაც ვაგენერირებთ k მიიღებს ნიშნავს 2-დან 20-მდე, ნუ ერთ აზრი არ აქვს ამიტომ. და ასევე decision trees, 3 apps, რომლებიც იქნება depth-ით 5-დან 20-მდე, რა, ანუ გვექნება 16 ცალი decision tree, გვექნება 19 ცალი k nearest neighbors-ი და 1 ცალი logistic regression-ი. Logistic regression-ი თუ დაიჭერა არ ვიცი, მაგრამ ყოველ პრინციპში ხა დიდად ისეთი ბევრი პარამეტრი არ აქვს, საინტერესო. ხო. და ეხლა უბრალოდ დავაგენერეთ ეს meta feature-ები და ეს არის კონკრეტული ალბათობები, მოდი მაინც შევხედოთ თუ გნებავთ, აი ეს column-ები 6-ვე, რაც ახლა ზემოთ დავწერეთ და ნუ თითოეულს აქ ალბათობა, რომელიც დამრგვალებული არის წერტილის მერე 6-ზეამდე. ეგ არ მიყვარს ხოლმე წესი 4-მდე ვამრგვალებ ხოლმე ან 3-მდე, იმიტომ რომ 6 ბევრი ციფრი არის, როცა ახლა იმას არაკეთებ, რა production სისტემას არაკეთებ, ამიტომ ხო. და ახლა უკვე უშუალოდ თავარი training loop-ი რა. რას ვაკეთებ? თითოეული meta learner-ისთვის, რომელიც აი აქ განსაზღვრეთ, კიდევ ერთხელ დავიმეოროთ, რას ვაკეთებ? აი ამ train stacking-ით ვაკეთებ მოდელს, learner-ებს შევამატებთ და აი ამით ვაპრედიქტებთ. აი ამას ვაკეთებთ ყველა მოდელისთვის, რომელიც აი ამ meta learner-ში გვაქვს და აი KN2, KN3 და KN3 decision tree 5-დან 24-ით და 20-მდე და logistic regression-ი. და თითოეულის გვაქვს ახლა რაღაც სკორები რა. ნახოთ როგორ იცვლება. და ნუ ყველაზე სუდი ასე ვთქვა და ვიდე logistic regression-ო. და მე ახლა
აი ეს უბრალოდ ისე ვის ეს ანსვერები რაც გქონდა თუ გახსოვთ ცალკე CSV ფაილი ეს დავაიმპორტეთ და просто დავპრინტეთ და ეხლა რას ვაკეთებთ ეხლა ვიღებთ აი იმ ჩვენ სამივე მეთოდს რომელიც გავმარტეთ აქ ზემოთ სამივე მიდგომა ეს majority vote-ით ალბათობებით და learner-ების ეს meta-learner-ის ფუნქციებით. და ახლა სამივეს ვიყენებთ იმისათვის, რომ გავაკეთოთ prediction-ი აი ამ აქამდე უნახავთ ეს data-ზე, ხო? ეს არის ტესტის data. Test prediction-ები ვიღებთ ამ მოდელით, ეს არის პირველი მოდელი ეს არის confidence score-ის approach და მოდი ახლა ზუსტად ახლა გავაკეთოთ დანარჩენებსაც შევადაროთ, ხო? აი თქვენ რა მეთოდებით შემოგთავაზეთ? ჯამი და იყო average, ხო? იქიდან რა გაგვიშვია, მოდი თავიდან გავუშვათ უბრალოდ. სეუნთავ და გვისევებია და მოდი ახლა შევადაროთ მიდგომები. ესე იგი ეს იყო მოდელი, რომელმაც მხოლოდ majority vote-ები გაითვალისწინა. ეს არის მოდელი, რომელიც უშუალოდ იმ ალბათობას იღებს, ანუ არც ჯამავს, არც ასაშუალოებს. ეს არის მოდელი, რომელიც ალბათებს ჯამავს და როგორც ხედავთ, აქამდე ყველაზე კაი პერფორმანსი ამან დადო, ხო? ეგრეს ყველაზე მეტი აქვს. ეს არის მოდელი, რომელიც ასაშუალოებს და ამან ჯამზე მეტი ვერ დადო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ორიგინალ ხარჯობა. და საბოლოოდ ყველაზე კაი პერფორმანსთან მაინც 0.1 არის ხო თითქმის განსხვავება. ყველაზე კაი პერფორმანსი აჩვენა აი meta learner-მა. აქ მე просто აღწერე და ეს ბოლო რომელიც სოთაშორის solution-ში არ იყო მოცემული, მაგრამ task შეეწერა და ეს უბრალოდ მეთოდი დავამატეთ, რომელიც JSON ფაილში როგორც პირობაში ეწერა, გვისეივებს methods ისა ამ მეთოდის prediction-ის შედეგებს რა. და ნუ default-ზე ვიცოდი რომ ეს იყო ყველაზე კაი მოდელი, ამიტომ ეგ გამოვაყენე. ხო, ეხლა კიდე მოდი გადავყვეთ საბოლოო ჯამში რა ვქენით. თავიდან დავიწყოთ. ესე იგი გვაქვს ერთი მოდელი, რომელიც იყენებს просто majority votes, არ აინტერესებს ამას ალბათობა, ამას უბრალოდ აინტერესებს, რომ აი რაც დააფრედიქტე, ანუ ყველაზე მეტად რომელიც დააფრედიქტე, იქ შევთვალოთ მარტო მაგ კონკრეტული მოდელის მაგ კონკრეტული prediction-ისთვის. მერე ქონდა მოდელი, რომელიც უკვე ალბათობებს უყურებდა და საუკეთესო ალბათობებს არჩევდა, რაც თითქმის იდენტურად იგივეა რაც ზედა მოდელი, მაგრამ მაინც შეიძლება როგორც ხედავთ განსხვავება მოხდა. შემდეგ ეს ორი ნუ თქვენი შემოთავაზებული მოდელები რო უბრალოდ ავჯამოთ და გავასაშუალოთ, რომ ეს 0.1 range-ში ჩარჯდეს და ეს კიდე რო საბოლოო prediction-ი შეფასდეს. და ბოლოს გქონდა ეს meta learner-ის, meta classifier-ის მაგალითი, სადაც ჩვენ გავაკეთეთ ის, რომ თითოეული meta classifier-ისთვის გავაკეთებთ ცალკე data-ს გქონდა ახალი data frame-ი, რომელიც გვეუბნებოდა, რომ ეს ამ classifier-მა რომელი და training-ა, რომელ class-რა ალბათობა მისცა და მე ამის prediction-ი და მე საბოლოოდ ჩვენ ხელით შევქმნით რაღაც ახალი მოდელები ავიღეთ. K-nearest neighbor, decision tree, logistic regression-ი, მაგრამ რეგულარულად აქ შეიძლება რომ ნებისმიერი classifier-ი ავიღოთ, ხო? მე მიყვარს მაგალითად support vector მაშინები, on იდეურად არის ძალიან ლამაზი რაღაცა. მაგრამ სამწუხაროდ პრაქტიკაში ძალიან ნელია და რამდენიმე 1000 არა, მაგრამ რამდენიმე 40000 data-ზე, ნუ თუ ადეკვატური რაოდენობის ფიჩერები არის, უკვე ძალიან რთულია მაგის ტრენინგი, რომ დროში ჩაეწიოს, რაც არ უნდა ოპტიმიზაცია გავუკეთო რა. და ამიტომ ყველაზე კაი, ნუ საერთოდ ყველაზე კაი კლასიფიკაციაში ზოგადად ხეებზე დაფუძნებული ალგორითმებია, decision tree-ები, random forest-ები თუ გაიარეს და XG boost-ი და ეგეთი რაღაცეები. ეგენია ყველაზე კაი ჩემი გამოცდილებით. და ავიღეთ ეს მოცემული ქონდათ ჩავთვალეთ ეს მოდელები. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი შეარჩიოთ ნებისმიერი პარამეტრებით და თითოეულს ახლა ვატრენინგეთ რა. ეს მივიღეთ overall accuracy თითოეული მოდელისთვის. და ნუ ახლა აქედან რა დაჯდა ყველაზე კაი accuracy ამათ შორის რომელს ქონდა. აი ახლა ეს ძალიან რა გავიგო.
ალბათ PN11 საჭოა რამე. ოიოქით. ანუ PN13 ქონდა საუკეთესო პერფორმანსი. ხო, და აქ თუ შეამჩნიეთ, ვიყენებთ macro averaging-ს, რომელიც აი ესეთი სახით არის რა. და ნუ ეს average არის, ყველა data-ს აკეთებს, რომ ყველაზე ასე ვთქვათ, ობიექტურად შეაფასოს მოდელი. პრინციპში მეტი არაფერი არ არის აქ, თქვენ თუ გაქვთ რამე კითხვები ან რამე შენიშვნები ან რაღაც მსგავსი, რომ ერთი კითხვა მაქვს მეტალერნერთან დაკავშირებით. აი ეს base მოდელები ხო რაღაც მონაცემებზე დატრეინდა და ახლა ამ იმის რა ქვია, მაგ prediction-ებს ვიყენებთ იგივე დატაზე, რომ შევქმნათ მეტაფიჩერები არა და ეს მეტაკლასიფაიერი შექმნის იმას რა ქვია, თავის prediction-ს ახლა უკვე იმ დატაზე, რომელიც base models უკვე ნანახი აქვს რა და ეგ data leakage ხო არა? კაი კითხვა, მაგრამ task-ი ხო აცად გთხოვს, რომ იმ არსებული მოდელები გამოვიყენოთ. მაგიტო მაგაზე ფიქრი არ გიწევს რა. აი from scratch რო აწყობდე solutions და იმის გათვალისწინებას რომ შეეგეძლოს, რომ original data-ს ვარჯობს ტრენინგი, მაგ დროს შეიძლება მაგაზე იფიქრო. ჩემი აზრით მაინც არ იქნება ეგ ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ რეალურად რასაც ახლა ამით აკეთებ, არის ის რომ უბრალოდ არსებულ prediction-ებს იღებ, ანუ არა ნანახ data-ს, არამედ იმ ნანახი data-ს შედეგს რა და რომელიც ასევე არადეტერმინისტური არის რა, ფაქტიურად. და მაგაზე ატრენინგებ. ამიტომ თქვა data leakage არის ცოტა ისეთი უცნაური შემთხვევა შეიძლება შეიტყოს data leakage-ის თუ გაჩნია როგორ განსაზღვრა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იქიდან გამომდინარე რომ task-ში დეტერმინისტულად გეწერათ რომ ეს მოდელები აიყეთ და აქედან გაკეთეთ რაღაცა, მაგის გამო მაგაზე ფიქრი არ გიწევთ რა თქვენ რა. ამ task-ის მოგამი. ანუ ის რაღაცაზე ხო ტესტავთ და მაგ ტესტში რო სხვანაირი იყოს, ან რავი, როგორ გითხრათ, რაღაც არ იცოდეს აი ამ ტრეინინგიდან და უბრალოდ იქ ცუდად იმუშაოს, ახლა კარგად რატომ მუშაობს, ეგ შედარებით კარგად, რა თქმა უნდა. სადა ვერ მიხდია, სხვა რამე იყო ამას დატესტეთ, ახლა თუ არ დაგვიტესტია, ანუ რითაც მე სწორი. და აი მან მაინც კარგი შედეგი რატო მივიღეთ, ანუ ის რა უკვე ამ გენერალიზაცია მაინც გამოვიდა იმის მიუხედავად რომ აი მე რაც აგიხსენით ეხლა იმის მაგის მიუხედავად ანუ თქვენ რა data-ს გავაკეთეთ ეხლა ეგ data ფაქტობრივად ახალი data არის რა ანუ როგორ მივიღეთ ჯერთი არც ეგ არ არის მაინც და მაინც data leakage ასე ვთქვათ data leakage მაინც და მაინც ეგეც არ არის მაგრამ რეალურად ჩვენ ეხლა რა დავატრენინგეთ იყო ფაქტობრივად ახალი data ხო ანუ ახალი მონაცემები გავაკეთეთ აი ამ ძველებით და მაგალითად დავატრენინგეთ ეს 20 თუ რამდენი მოდელის გამოგვივიდა. და ესენი მე დატრენინგდა ერთი იყო ეს data და მეორე იყო ეს პასუხები. ეს პასუხები იმ მოდელებს არ ქონდათ ნანახი წესით. ჩემს ეგრე იყო. ასე დაწერა პირობაში ეგრე მაგრამ წესით ეს რაც არის იმ მოდელებს არ უნახოთ. ნახი ხო ანუ ეს ორი იყო ერთი მონაცემი ოღონდ გასპლიტეს რა და ხა ამაზე თუ დაატრენინგეს ის ძველი მოდელები კი პრობლემაა მაგრამ არ მგონია ეგ იქნათ ანუ პირობაში არ წერია რაღაც გაგებით პრობლემატურია მაგრამ კერასის იძახი ეგ იქნება პრობლემა რომ ეს რაც რადადასაც გავტესტეთ ეგ რო ყოფილიყო იმ ძველი მოდელების ტრენინგში გამოყენებული ხო და ეგ საუბრობთ ეგრე არ იყო. მადლობა გასაგები. ანუ კიდევ ვიღაცები გვიან შემოგვიერთდნენ მგონი და თუ ხელს იწევთ ეხლა გადმოვედი იმაში. მას ერთ რაღაცასაც დავაზუსტებ. ანუ მეტაფიჩერების მისაღებად გამოვიყენეთ base მოდელების prediction და არა მთლიანი მონაცემები, ხო? ხო, ზუსტად. აი ეს საკეთებს რომ აპრედიქტებთ მოდელით და მე მაგას ვაესაინებთ აი ამ ახალ data-ში შესაბამის columns-ში. ოიოქ, როცა
ისე აი თვითონ meta feature-ებზე რო დავაგენერირეთ, აი shape-ზე გიწერიათ, რომ 6 ტოლი არის ორი გამრავლებული აი მეორე ფუნქცია. მან მაგის ეს უთი გადავიდ ხო აქ ლენი უნდა ეწეროს იტა შემოთი. ეს მე ხა ჩათვალეთ რომ რაღაცა meta კოდისა ვითარჭი რა ანუ ხო, მაგრამ რეალურად სამი feature-ი რო გქონდეს აქ უკეთესი არ იქნებოდა, იმიტომ რომ A არის უბრალოდ ერთს გამოკლებული B. უფრო სწორად პირიქით. ხო, არის უბრალოდ ერთს გამოკლებული B და ანუ პროსტა არ შეგვენახა, პროსტა მეორე და პროსტა მესამე ეგრე უფრო. ხო, space დაზოგავდი მასე, მაგრამ მე მოდელის ანუ კი ხვდები ახლა space დაზოგვა, იმიტომ იქნებოდა კარგი, რომ სამგანზომილებაში პროსტა დაპლოტავდი, სქეთერს იზავდი და კლასტერებს ნახავდი მე რა და ანუ შეიძლება კლასტერინგით ამოგეხსნა უკეთეს შედეგი მიღება. როგორ ანუ სამ data-ს სამ column-ს შეინახავდი, მე თითოეულს დაპლოტავდი სამგანზომილებაში და მაგაზე დააკლასტერებდი? ანუ რეალურად ხო სამი feature-ი გვექნებოდა მე როცა იმ თითოს წავშვილდით 1-b რომელიც არიან 1-a და ანუ სამგანზომილებიანი ის რო იქნება კლასტერი უფრო მარტივი, ანუ დაკლასტერება უფრო მარტივი იქნება რა და ანუ PCA-ც აღარ იქნება. კლასტერიზაცია რატო გინდა? ანუ საბოლოო ჯამში ხო მაინც რაღაც რაოდენობის კლასტერებად გაიყოფა ეგ ანუ რაღაც decision boundary იქნება, იმიტომ რომ ანუ X3 feature-ი რეალურად იმ სამი მოდელის გადაწყვეტილება რაღაცნაირად ლოგიკურად, ანუ ეგ meta feature-ების უბრალოდ ახალი მოდელის გამოყენების რაღაც decision trees გამოყენების მაგრად უბრალოდ კლასტერიზაციას ეხმარება. ხო და ანუ შენ მე მან კლასტერს დაატრენინგებ რა მოყავი გიქნება რომ ახალ data-ს ნახავ მე თუ მაგ კლასტერის radius-ში ან როგორც არის განსაზღვრული კლასტერი იმაში თუ მოხდა იტყვი რომ ამ კლასს მიეკუთვნება ანუ კლასტერიზაციას გამოიყენებ კლასიფიკაციად? ხო, ანუ ეგეც შეიძლება solution-ის. კი, შეიძლება. კი, თავისთავად შეიძლება უბრალოდ ნუ ეს კიდევ ერთხელ ჩემი ნაწილი არ არის ეს ნაწილი, მაგრამ ჩემი აზრით ახლა ამის ლოგიკა რა იყო, რომ ესენი ხო ნეირონული ქსელები არ არის და ნეირონულ ქსელებს აქვს ეგ დადებითი მხარე, რომ ანუ feature engineering-ი რაც არის ჭირდებათ ნაკლებად. მაგრამ აი ამას კლასიკურ მოდელებს უფრო მეტად ჭირდება. ანუ feature engineering-ში ხარ რეალურად ზოგადად თეორიულად ხო ეს ეგეთი რაღაცაა, რომ ანუ არსებულ მონაცემებს იღებ და ახალს ქმნი რა და მას შეგიძლია თქვა რომ იმ ახალის შექმნას რა აზრია space დავზოგავ და იმ ძვერებიდან წაიკითხოს, მაგრამ კლასიკური მოდელები ეგეთი მძლავრები არ არიან რომ ეგ დაინახო. ამიტომ ჩვენ აქ explicitly ვაწვდით ახალ columns, რომ აი ეს არის ამის ეს არის ერთი შედეგი, ეს არის მეორე. და ამ შორის დაინახე კავშირი. ადამიანისთვის და სწორედ ნეირონულ ქსელისთვისაც საკმაოდ რაოდენობის მონაცემი არის. მაგას რო შეხედავს მარტო ასალბოთოს რო შეხედავ და B-ს გამოიყვანდა, იმიტომ რომ როგორც შევთქვი, მარტო binary classifier-ებია და B-ს ალბათობა არის 1- ასალბათობა, ხო? მაგრამ კლასიკურ მოდელებს მაგდენის გააზრება ბჭყალებში არ შეუძლიათ რა. მაგიტომ გვინდა რომ მაგით არის feature engineering-ი მნიშვნელოვანი, რომ შენ რო გგონია რომ თითქოს რაღაცები გამომდინარეობს, რაღაც ლოგიკურია, ეგრევე ის ვერ ხდება რა. და ეხლა ამ მაგალითს რო გავცეთ, აი ჩემი გამოსვლებიდან შემიძლია ეგეთი მაგალითი მოვიყვანოთ, რომ რაღაც ძველი მაგალითია პრინციპში. მაგრამ როცა რაღაცა data იყო მოკლედ და ქონდა unit price, ანუ რაღაც პროდუქტის ფასი და იყო რაოდენობა რა. და ეხლა მე რო უყურებ მაგას ეხლა ხვდები ხო აშკარად რომ ამ კონკრეტულ შეკვეთაში რა ფასიც გამოვიდა, რაც დაჯდა ეს შეკვეთა არის unit price-ი გამრავლებული total amount-ზე რა. მაგრამ კლასიკური მოდელი მაგას ვერ ხდება. მე რო დავამატე ახალი feature-ი, რომელიც იყო unit price-ი გადამრავლებული amount-ზე და ამას total price-ი რა. ამ ნეირონული ქსელი ძალიან რომ შეცვალა, მგონი 0.05 თუ რაღაცა ეგრე რა, 0.4-თან ახლოს იყო ისედაც. და ეს 0.15 თუ 0.2 თუ რაღაცა ეგეთით გაზარდა კლასიკური მოდელი, იმიტომ რომ კლასიკურ მოდელებს მაგდენის ხედვა არ შეუძლიათ რა. და feature engineering-ში რაღაც პონჩი შეიძლება გაგიმართოს ასე ვთქვათ, რომ თუ რაღაცა მარტივი feature დაინახეთ, შეეცადოთ რომ თუ ბევრი არ არის უკვე ესეთაც feature-ები რა, დავამატოთ ახალი feature-ი, რომ იქნებ რამე ისწავლოს მოდელმა რა. რა ხანდახან ძალიან ინტუიტიურია ხოლმე, ხანდახან ძალიან საიდანაც უნდა გამოკერო ეს feature-ი, რომელსაც ანუ textbook-ში ვერ წაიკითხავთ რა. რაღაცა კონკრეტული არის და მაგიტო არის აკრას მაგიტო ვართ კიდე AI-ის ჩანაცვლებები ჯერჯერობით. რო თქვენ მოგვიწევს საკეთ რაღაცების მომფიქრება. კი ბატონო.
ერთს უნდა შემოწვა და თუ შესაძლებელია. ეხლა მგონი კიდე ხო არ არის. არ მეჩვენებს არავის. აი, გამარჯობა გიგი. რა მოინტერესებს? აი ამ solution-ებს, რომლებიცაც ხების გიტარებდნენ აქამდე სემინარებს თუ რაც ქვია მას. მაგას რამე ფორმატით გაწვდიან? ანუ მე რამენერად უნდა მოგაწოდოთ, ეხლა ეს ჩემი და ვიღაცა მოხსნა? ეს გვაქვს უკვე. აჰა. მარტო ამოცანად თუ ამოხსნიანად? ამოხსნიანად სიპი ჩააგდოშოთ ამ გუშინ. კაი. კი ბატონო. არის კიდევ კითხვები რამე ამოხსნასთან ან რაც მსგავს თემასთან დაკავშირებით? კი ბატონო, მაშინ მოდი დავამთავროთ შეხვედრა თუ აღარ არის კითხვები და ჩანაწერს დავოსეივებ. და ჩანაწერს თავისით გიზიარებენ ხოლმე რამე Discord-ზე ან სადმე აგდებენ? YouTube-ზე იდება ჩანაწერი. ოკეი. კი ბატონო, კაი მიწერ მოგეძა შოთას. მოდი დავამთავრებ ჩაწერას.